იმას ფით GTS2, რომელიც წარმოგვიდგინა ბრენდმა 2021 წელს, მეგობრებო, მოდით განვკუთოთ, ნახოთ მის კომპლექტაცია, შევაფასოთ დაწყობის ხარისხი და აუცილებლად ვისაუბროთ მის ფუნქციებზე, თუ რას გვთავაზობს იმას ფითი ახალ ვერსიაში. პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ვიზუალურად ძალიან გავს Apple-ის watch-ებს, ანუ Apple-ის პროდუქციის საათებს, smart საათებს. აი ნახავთ, ახლა გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება ის ვიზუალურად. აი ესეთი დიზაინი გვაქვს, რეზინის სამაჯური, რა თქმა უნდა, არის ესე ვთქვათ, ანუმილის корпуში ჩასმული და ქვედა მხარე არის პლასმასი. ერთფელ 65 ინჩიანი ეკრანის ზომა გვაქვს, რომელიც არის AMOLED ტექნოლოგიით დამზადებული და ზოგადად ფუნქციებს და მონაცემებს უნდა მოგვიგინებთ ვისაუბრებ, უბრალოდ ნახოთ აქ რამოყვება აქსესუარებში. ეს არის დამტენი, რომელიც არის რა თქმა უნდა მაგნიტური, აი ასე გამოიყურება USB პორტით დაბოლოებით. მივაერთებთ უკანა მხრიდან და დავტენით ნებისმიერ USB პორტში, ნუ ჩარჯერი იქნება smartphone-ის თუ კომპიუტერის ნებისმიერ USB-ში. კეთილი, სხვა აქსესუარებში, ნუ წიგნაკები მოყვება, მეგობრებო, აი ასეთი, სადაც ინსტრუქცია წერია და ეს ჩვენ ნაკლებად გვაინტერესებს და მოდით ახლა ვისაუბროთ თავად smart საათის ფუნქციებს. დიზაინზე რომ ვთქვა, ორი სიტყვა, ჩემი გადმოსახედიდან, ჩემთვის მაგალითად, ნამდვილად მოსაწონი დიზაინი აქვს, ნუ შესაძლებელია რა თქმა უნდა მიამსგავს ეს Apple-ის ბრენდის ვიზუალს, თუმცა მე ვიტყოდი რომ ძალიან კარგი ვარიანტია, რადგანაც ფასდასხმობა ძალიან დიდია, აქედან გამომდინარე Android მოწყობილობებზე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი საუკეთესო smart საათი იქნება. აქვე გეტყვით იმას რომ როგორც Android-ზე ასევე Apple-ის პროდუქციაზე შეგვიძლია გამოიყენოთ და ჩვენ უნდა ჩავწეროთ smartphone-ში აპლიკაცია Zepi, რომლის მეშვეობითაც დავაკავშირებთ ჩვენს smartphone-ს. 25 გრამი არის მისი წონა, ახლა მოურიგებ და ნახოთ რამდენად კომფორტული არის ხელზე. რბილი რეზინის სამაჯურები ფიქრობ რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა. და დიზაინიც, ნუ სამფერში არის ეს მოდელი საერთოდ, არის ასეთი შავი ვარიანტი, არის მონაცრისფრო ვერსია და ასევე ვარდისფერი, ისე რომ ქალბატონებსაც შეუძლიათ თავისუფლად მოირგონ ვარდისფერი, თუ მათთვის ეს ფერი მისაღებია, თუ არა და გვაქვს ასევე როგორც გითხარით ნაცრისფერი და შავი დიზაინის smart საათი. მოდით ახლა დავაკავშიროთ smartphone-ს და ეტაპობრივად გავყვეთ მის ფუნქციებს. Bluetooth ვერსია გახლავთ 5.0, რაც ნიშნავს, რომ საკმაოდ ხარისხიანი კავშირი გვექნება ჩვენ smartphone-ებთან და ეს არის smartphone-ი, რომელშიც ჩაწერილი მაქვს მე აპლიკაცია Zepi და ძალიან მარტივად დავაკავშირებ. სულ რაღაც 1 წუთი ჭირდება ამ ყველაფერს. და აი მეგობრებო, მზად არის აპლიკაციაც, დაკავშირებულია ჩვენი smart საათი smartphone-თან და მოდით გაჩვენებთ სხვადასხვა ფუნქციებს. ნუ როგორც სტანდარტულად ვაკეთებ ხოლმე, ახლო კადრით გადავალთ და ნახავთ იმ ყველა ფუნქციას, რასაც გვთავაზობს იმას ფით GTS2. პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ აპლიკაცია Zepi-ში, ჩვენ შეგვიძლია საათზე სხვადასხვა დიზაინი დავაყენოთ ჩვენთვის, რომელიც იქნება სასურველი, მისაღები, მოსაწონი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი არჩევანია და ამას ვფიქრობ ინდივიდუალურად ყველა ადამიანი თავისთვის გაახერხებს ძალიან მარტივად. ახლა კი გადავიდეთ თავად საათის ფუნქციებზე და მინდა პირველ რიგში გაჩვენოთ ესეთი ლამაზი დიზაინი, როგორც მოგახსენეთ, შეგვიძლია სხვადასხვა ვერსიები დავაყენოთ. მარჯვენა ღილაკზე დაჭერის შემთხვევაში განათდება ეკრანი, ნუ აქვე გვაქვს ჩვენ Always On Display, რადგანაც არის Super AMOLED ტექნოლოგიით დამზადებული ეკრანი. საათზე ეს ღილაკის დაჭერის შემთხვევაში შევდივართ მთავარ მენიუში, სადაც არის მოცემული ის პროგრამები, თუ რა შესაძლებლობაც აქვს. პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ, ეს არის პულსის გაზომის საშუალება. ამ საათს აქვს შესაძლებლობა, რომ 24 საათის განმავლობაში მუდმივად აკონტროლოს ჩვენი გულის პულსი, შესამისად გვექნება აქ კონტროლი. ნუ ადამიანები, ვინც სპორტით არის დაკავებული, მაგალითად და აქცევს ძალიან დიდ ყურადღებას ჯანმრთელობას, ვფიქრობ ძალიან კარგი ფუნქცია არის. შემდეგ გვაქვს დამატებითი ფუნქციები, ეს არის სისხლში ჟანგბადის შემცველობის პროგრამა, რომელიც გვიზომავს და ვფიქრობ ესე ძალიან კარგი არის. გვაქვს ასევე სტრესის გაზომის შესაძლებლობა, გვაქვს ტაიმერი, ძალიან ბევრი ფუნქციებია, სხვა შორის სპორტული რეჟიმები გვაქვს, 90-მდე სხვადასხვა სახეობის სპორტული რეჟიმი გვაქვს. გვაქვს ასევე ამინდი. აქ არის დამატებითი ფუნქცია, კიდევ აპლიკაცია, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია მუსიკის, ასე ვთქვათ, მუსიკები უმართოთ, გადავრთოთ, გადმოვრთოთ და ასე შემდეგ. აქ პლუს კიდევ კარგი ფუნქცია ის გვაქვს, რომ მეხსიერება გვაქვს 3 გიგაბაიტი ჩამონტაჟებული თავად საათში და ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ მაშინ ნებისმიერი ის მუსიკა, რომელიც ჩვენთვის იქნება მისაღები და დამატებით smartphone-თან კავშირის გარეშე თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ, დავაკავშიროთ Bluetooth ყურსასმენი და ასე გამოვიყენოთ ეს ფუნქცია. გადავიდეთ შემდეგ ფუნქციაზე, ნახოთ რა მე თუ არის კიდევ საინტერესო. ნუ მაღვიძა რა გვაქვს? გვაქვს იმეცების ჩასანიშნი, ანუ ჩასანიშნი ფურცელი, ისე რომ ვთქვათ, სადაც თავად საათი შეგვახსენებს იმ კონკრეტულ საათზე, როდესაც ჩავნიშნავთ, რომ რაიმე მნიშვნელოვანი შეხვედრა გვაქვს, ან ზოგადად შეხვედრა გვჭირდება, რაღაც საქმე გვაქვს დანიშნული და ასე შემდეგ. ახლა ვნახოთ რა ხდება მარცხნიდან მარჯვნივ გაწევის შემთხვევაში. აქ გვაქვს ინფორმაცია მოცემული სხვადასხვა აპლიკაციების მეშვეობით, სისხლში ჟანგბადის შემცველობა, ამიდის პროგნოზი, ასევე
მაგვიძარა შეგვიძლია დავაყენოთ და ასე შემდეგ. ასევიდან ქვევით ჩამოსმის შემთხვევაში ეს არის დამატებით მენიუ, ნუ სადაც არის მითითებული თარიღი, არის ფანარი მაგალითისთვის, არის ასევე ეკრანის განათების სიკაშკაშის, ანუ ეკრანის განათების კონტროლი. აი ახლა მივიღეთ Facebook-ზე შეტყობინება და მან ავტომატურად ამოგვიგდო, რაც ძალიან კარგი იმპროვიზაცია გამოგვივიდა. აქვე შეგვიძლია ჩვენ ნებისმიერი შეტყობინება მივიღოთ, როდესაც smartphone-ში მოდის. ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ, რა თქმა უნდა, SMS შეტყობინებები Facebook-ის, Messenger-ის, Viber-ის, WhatsApp-ის და ძალიან ბევრი აპლიკაციის, რომელიც გვექნება ჩვენ smartphone-ში ჩამონტაჟებული და სადღაც შორს როდესაც იქნება smartphone-ი, საათი შეგვატყობინებს, რომ მნიშვნელოვანი ზარი შემოვიდა ან მნიშვნელოვანი SMS შეტყობინება. აქვე მინდა გაჩვენოთ ერთი ძალიან კარგი ფუნქციის შესახებ, მეგობრებო. აქ გვაქვს ჩვენ შემდეგნაირი ფუნქცია: თუ smartphone-ზე გვექნება დაკავშირებული ყურსასმენები, საათიდან შეგვიძლია ნებისმიერ კონტაქტს დაურეკოთ და ესე რომ ვთქვათ, ყურსასმენის მეშვეობით შემდეგ ვისაუბროთ, ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ფუნქციაა, რადგანაც smartphone-ის აღება აღარ დაგჭირდება და მისი გამოყენება. და ძალიან კარგი სიახლე გვაქვს, მეგობრებო, ის, რომ ამ smart საათში შეგვიძლია მივიღოთ ქართული შეტყობინებები, რაც ძალიან კარგია და შეგვიძლია ქართული შეფტის, ასე ვთქვათ, ამოკითხვა. წინა ვერსიებში სამწუხაროდ არ იყო ძალიან ბევრი smart საათს არ აქვს ეს ფუნქცია და ძალიან მომეწონა და გახარებული ვარ ამ ახალი სიახლე. როგორც ხედავთ, მეგობრებო, ქართულად არის მოსული შეტყობინება და თავისუფლად იკითხება ქართული შეფტი, რაც ძალიან კარგი სიახლეა იმას ვით GTS2-ში. გვაქვს წაგამძლობის ფუნქცია 50 მეტრამდე, მაგრამ ალბათ ეს ყველაფერი მაინც უფრო გათვლილი არის წყლის გადასხმაზე, აუში, ზღვაში, მდინარეს ჩაორნაზე, შემდეგ ამოღებაზე და მის გამოყენებაზე, რადგანაც გვაქვს დაცულობა. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, თუ რამდენ ხანს გაგუძლებს ელემენტი და მას შეუძლია 4 დღიდან დაახლოებით 17-20 დღემდე გამძლობა. ეს ყველაფერი დამოკიდებული არის ჩვენს smart-საათში როგორი აპლიკაციები, რამდენი აპლიკაცია გვექნება ჩართული ან გამორთული. ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი მაინც არის ნორმალური და კაი შემოთავაზება. დატენვა ხდება სრული 2 საათის მანძილზე და 2 საათის შემდეგ, როგორც ხედავთ, ამდენი დღე შეგვიძლია გამოვიყენოთ. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შემოთავაზებაა და ალბათ უნდა გადავიდეთ საერთო შეფასებაზე, რადგანაც აბსოლუტურად ყველანაირად განვიხილეთ, დეტალურად ვისაუბრეთ მის ფუნქცია, ასე ვთქვათ, მონაცემებზე. საერთო შეფასებას რაც შეეხება, 10-დან 8 ქულით შევაფასებდი, რადგანაც მომეწონა ახალი ფუნქციები, რომელიც დაამატეს. ეს არის პირველ რიგში ზარი, შემომავალი ზარის აღება და რა თქმა უნდა მისი ვიზუალი, რომელიც მართლა ძალიან გალამაზებულია წინა ვერსიასთან შედარებით. მეგობრებო, რას ფიქრობთ იმას ვით GTS2-თან დაკავშირებით? აუცილებლად ველოდებით თქვენსაც კომენტარის სახით. მე კი მინდა დაგემშვიდობოთ, როგორც ყოველთვის, წარმატებები გისურვებთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.